ვინაიდანვე უკანონო დაიწყეს მიწებულო განაწილეობა მოსახლეობაზე, ვინაიდან მაშინ რაიონის გამგებელი იყო პრეფექტად, პრეფექტი რაიონის გამგებელი იყო ამირან კაკაური და კურირდა მეურნობას. ეს 179 ჰექტარი მიწა, მაგრამ საკუთრებას ავი დეიტოა იმ პერიოდში ვითომ და სანერგე ექსტრემალურ მეურნეობაზე. ამ შემდეგ ადგა ეს და მოერთა რომელიღაც ინსტიტუტს თბილისში. უნდა და მიერთებია სოფლის მეურნეობის აკადემიის. სოფლის მეურნეობის აკადემიის თითქოს ვითომ მიერთეს და მაგრამ იქ ჩამბარებელი მე მან დეკანმა აკადემიის ლექტორმა ხელი არ მოაწერა, დარჩა ეს მიწა ქორე იყვი ჰაერში გამოკიდებული არც აკადემიის ეგო დარჩა. 2006 წლის აღარმოსოს უსტი ბზანება ეგ მიწერია. პრეზიდენტი ბზანებული დაბრუნდა ეს მიწა უკან რაიონის გამგებლობაში და მეურნეობას. გადის უკვე რამოდენიმე თვე და გადადის ეკონომიკის სამინისტროს ხელში, რომელიც უნდა განაწილებულ ხალხზე მოხდა ეკონომიკის სამინისტროში. ვის არ მიმართებ? დაწყებული რაიონის გამგებლები და რაიონის სოფლის გამგებლები და რაიონის გამგებლობის გუბერნია, გუბერნატორს ქუთაისში, თბილისში, პარლამენტში, პრეზიდენტს, სახალხო ომბუდსმენს, პატონს შეძავს უბას და არავიდან არც ერთი დადებითი პასუხი აქვს და ბოლო-ბოლო გახდა უკანონო გაყიდეს, იმიტომ რომ ჩემი კუთვნილი იყო, მე დამაკლეს, ჩემი კუთვნილი მიწა დამაკლეს 6300 მეტრო, კიდე მერგვება მიწა მე დამაკლეს და გაყიდეს უკანონოდ. რა პრეტენზია მაგ და საბალახო არ არის, საქონელი გადააშენა ხალხმა და იძახიან იქ რომ გავაძლიეროთ სოფლის მეურნეობა, საიდან აძლიერებენ? მაგობრილო შეიძლება გავხდეთ ძლებლი გავყიდეს საქონელი რო აღარ იყოს საძოვრები რა აქ არ შემოხვიდეო აქ ჩვენიაო და დარჩით ისე აი რა გავყიდეს საქონელი რამეკ 2010 წლის დეგემბერში გაიყიდა ეს ადგილები შეიძინა ამირან სირაძემ შეიძინა თადო ხიბრაძემ კახას მეშვეობით გვარი უთხარი კახა გეტადეს მეშვეობით, პარლამენტარის მეშვეობით, შეიძინა თადო ხიბრაძემ, როგორც ბიძა, დააწერა იმად. ახლა ფერმასაც ისინი ფიგურირებდნენ, ადგილსაც. 7 კილომეტრი რაიონო სახონელა ფეხით, 7 კილომეტრი. ახლა იქ ასოკასი არ გაღაჩერეთ, ეს მე ვიყიდები ზია მე მიწა ჩემიაო და ავყიდე სახონელა, ან მალე ვორსამკაცხა და შეიძლება სახონელი ეს სოფელი კი არა რა ხვიან და პროპაგაცია რო იყვნენ ეს გუბავუშ საქონელი დავანებეს თავი. ამანაც გაყიდა, მეც გავყიდა, ამანაც გაყიდა, აბა სასოლე გავდი ესე. ესე გვიჭირს კაცს. ანუ ეს ადგილები სოფლის საკუთრება იყო? იყო კაცო, აბა ვისი იყო? საბალახო სულიყო, ხოხოლა საბალახო კაცო, სულიყო, ხოხოლა საბალახო ესე. ახლა ვინც ფული შეიძლება ხელში და ვინც ნაციონალი ქვიათ, რა სხვა ჯანავა ქვია, მაგადი, იმათია ყველაფერი, რესტორანი მაგადია, ფერმა მაგადია, მიწა მაგადია და ხრეში მაგადია და სილა მაგადია და დაწევდო ესე.